დღეს მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხო და ჩვენი ქადაგების თემა არის თაყვანისცემის ძალა. თაყვანისცემის ძალა. გთხოვთ, აი განეწყვეთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენთვის და ჩვენი ეკლესიისთვის. ეს არ არის მორიგი ქადაგება ძვირფასები. მორიგი რაღაცა ქადაგება. ეს არის გამიზნული ქადაგება და სწავლება და უფლისგანაც იყო სიტყვა გარკვეული დროის უკან რომ თაყვანისცემის საკითხს მივხედოთ ეკლესიაში. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, თაყვანისცემა ეს ჩვენი სიყვარულის გამოხატვა არის ღმერთის წინაშე. ეს ჩვენი მადლიერების გამოხატვა არის ღმერთის წინაშე. და ეხლა წარმოიდგინეთ მეგობრებო, როცა ჩვენ ქრისტიანები მთელ მსოფლიოს ველაპარაკებით ღმერთი როგორი კარგია, როგორი დიდებულია, როგორი მოყვარულია, რა დიდებული საქმეები აქვს. ამ ყველაფერს გამოხატვაც სჭირდება. და უფრო მეცაც გეტყვით მეგობრებო, ღმერთს უნდა რომ ჩვენ ეს გამოხატვა შევძლოთ. მე ბევრჯერ ვამბობ ხოლმე, იმიტომ არა რომ ღმერთი ნარცისია და თავის ის არის როგორ გითხრათ, აი თავი ძალიან მოსწონს. და ამიტომ უნდა რომ ყველა მაქოს. არა ძვირფასები. ჩვენ ამაზე დღეს საუბრობთ, ვიმეორებ გამიზნულად, იმიტომ რომ როცა ეკლესიად შევიკრიბებით, განსაკუთრებით მაშინ, თორემ ამას ჩვენ ყველგან უნდა ვაკეთებდეთ. ამას ჩვენ სახლში უნდა ვაკეთებდეთ. ამას ჩვენ სამსახურებში უნდა ვაკეთებდეთ. გზაში ვართ თუ სად ვართ, ჩვენ უნდა თაყვანს ვცემდეთ მას, მეგობრებო. მაგრამ განსაკუთრებით როცა ეკლესიად ვიკრიბებით, სწორედ ამისთვის ვიკრიბებით ძვირფასები. უფრო სწორად ამისთვის უნდა ვიკრიბებოდეთ. ეკლესიად იმისთვის კი არ უნდა ვიკრიბებოდეთ, რომ კვირაში ერთხელ ახლა ეს ჩვეულება არის, ან მოგვეწყინა სახში და გავივლით, გამოვივლით, ადამიანებს ნახავთ. უპირველესი მიზანი და მიზეზი, რის გამოც უნდა მოვდიოდეთ, ეს არის რომ თაყვანი ვცეთ და ვადიდოთ უფალი. აი ამისთვის უნდა მოვდიოდეთ ძვირფასები. ეს არის ყველაფერზე წინ. ქადაგება სწავლება მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველაფერზე წინ თაყვანისცემა დგას. იესოს ეშმაკის ცდიდა უდაბნოში და ერთ-ერთი გამოცდის დროს, მეგობრებო, მან თაყვანისცემა მოითხოვა მისგან. აქ ძალიან დიდი რაღაცა არის ჩადებული. სულ 3 გამოცდა ჰქონდა ქრისტეს. ერთ-ერთი გამოცდა და საცდური იყო, რომ მან უთხრა, რომ თაყვანი მეცი. რატომ ძვირფასებო? იმიტომ რომ ვინ და ეშმაკმა ძალიან კარგად იცის თაყვანისცემის ძალა. საიდან იცის? დაცემამდე ძვირფასებო. ის იყო დიდებული ქერუბიმი ღმერთის, რომელიც სწორედ ამით იყო დაკავებული ღვთის დიდებულთან დასწრებაში. ამიტომ მან თხოვა იესოს, მოდი თაყვანი მეცი. და ეს რას ნიშნავს ჩვენთვის ძვირფასებო? ეს მხოლოდ იესოს გამოცდა არ არის. ყურადღებით მომისმინეთ, ეს მხოლოდ იესოს გამოცდა არ არის ძვირფასო ეკლესია. ეს არის თითოეული ჩვენთაგანის გამოცდა. როგორ ფიქრობთ? თუ ეშმაკი იესოს უდებდა საცდურად, რომ თაყვანისცემის ობიექტი შეეცვალა მისთვის, განა იგივეს არ გააკეთებს ჩვენ ცხოვრებაში? განა იგივეს არ შეეცდება ჩვენ ცხოვრებაში? რომ ჩვენი თაყვანისცემის ობიექტი იყოს შეცვლილი. იმიტომ რომ მან კიდევ ვიმეორებ, ვინ და მან ძალიან კარგად იცის თაყვანისცემის ძალა, თაყვანისცემის არსი. და ამით რა მინდა გითხრათ ძვირფასებო, თუ ადამიანი არ არის თაყვანისცემელი, ეს უკვე პრობლემა არის ღმერთთან ურთიერთობაში. აქ უკვე რაღაცა დარღვეულია. ამიტომ გთხოვთ მთელ ყურადღებას. ძალიან ბევრი ბიბლიური მონაკვეთი გაშუქდება. მის დამახსოვრებას ვერც ერთი ვერ შეძლებთ. აი ძალიან გთხოვთ, ან უნდა მოიშველიოთ ძვირფასებო თქვენი კონსპექტები. ან არა და ეკლესიის გვერდზე უნდა შებრძანდეთ, როცა დაიდება ეს თემა და უნდა მოусმინოთ. ძალიან ბევრი ბიბლიური მუხლი გვექნება დღეს, არ ნახულად ბევრი. და ასევე ერთ რაღაცასაც გთხოვთ, მეგობრებო, რომ
ნუ დაგეზარებათ ვინც სოციალურ ქსელების მომხმარებლები ხართ და გააზიარეთ ეს გადაგებები. ნუ გცხვენიათ და ნუ გერიდებათ. და იცით რატომ უნდა გააზიაროთ? იმიტომ კი არა რომ აქ მქადაგებელი გახდეს პოპულარული. ბევრ ადამიანს რომ მიწუდეს, მეგობრებო, ხმა ღმერთისა, სიტყვა ღმერთისა. მე მგონი ეს ძნელი არ არის რომ ერთი იქვე ერთ პატარა ღილაკს თითი დააჭირო და გააზიარო. ნუ ახლა ჩვენ ქრისტიანი მქადაგებლები ვერ შევედრებით, მეგობრებო, რაღაც ისეთ ვიდეოებს, რომლებსაც მილიონი ნახვა აქვთ. მაგრამ პარადოქსულია, რაღაცა სისულელეს ხანდახან აქვს მილიონობით ნახვა და ქრისტეს სიტყვას, ღმერთის სიტყვას აქვს 200, 300, 500 ნახვა. ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ეს. მე ამის მჯერა. ეს ძლიერი პლატფორმა არის. და ამას შედეგები უკვე აქვს, მეგობრებო, მე ყველაფერს ახლა ვერ ვილაპარაკებ. მე ვიცი რომ აი ამ ქადაგებას ახლა ადამიანები ელოდებიან. არიან ადამიანები, რომლებიც ჩვენი ეკლესიის მრევლი არ არიან, მაგრამ დიდი ინტერესით ელოდებიან. მე ვარაუდს კი არ გეუბნებით. მე ვიცი რომ ისინი ამ საღამოს აუცილებლად დაჯდებიან და მოусმენენ და ღმერთმა აკურთხოს ეს ხალხი. მე პირდაპირ მიმართავ მათ. და ისინი არ არიან ჩვენი ეკლესიის მრევლი, მეგობრებო, საერთოდ სხვა ეკლესიების წარმომადგენლები არიან. და ისინი აკეთებენ, ისინი ელოდებიან და როცა აგვიანებს გვწერენ, რატომ დააგვიანა? რატომ დააგვიანა, რატომ არ დაიდო? გადაგება. ეს ერთგვარი კულტურა არის, ვირფასები. აი ხშირად დიდი წინათაობის ხალხი ამბობენ, რომ აი წიგნის კითხვა აღარავის უნდა, წიგნის კითხვა, ნუ მართლა იყო ხა, მაშინ არ იყო ესე განვითარებული ტელევიზია, მედია, ინტერნეტი არ არსებობდა და ადამიანის ნუ განტვირთვისთვის და რაღაც ეგრეთ თითქოს და სულიერ საკვებს ეძახდნენ ამას, რომ წიგნის კითხვა, ხა ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მკითხველი იყო და ყველა წიგს კითხულობდა. არ იყო, მაგრამ მოდა იყო, წიგნებს ყიდულობდნენ, იყო ერთი რაღაცა ბიბლიოთეკები, მოდა იყო, მისაღებ ოთახებში უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ, მაგრამ ეს წიგნიერი თაობა, მე ახლა ასე არ დავიწყებ წუწუნს, დღეს წიგნი აღარავის უნდა. თავარი ის არის, რომ ადამიანს აქვს ძალიან დიდი ინფორმაცია დღეს, ვირფასები. და რადგანაც ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს, იცით, ამ ბევრ ინფორმაციას შორის პრიორიტეტი აღარ არის მისთვის სულიერი საკითხებისადმი დროის დათმობა. უზარმაზარი ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი. აი რამდენიმე წუთში შეგიძლია მთელ სამყაროს გადაავლო თვალი. ეს იყო ადრე? შენ უნდა დალოდებოდი რემიას, რომ იქ რაღაცა მერე რაღაც საინფორმაციო რაღაც ნაწილში ეთქვათ რამე, მაგრამ ნუ ნახევარი სიმართლე. მაგრამ დღეს ერთი წუთია საკმარისი, მთელ მსოფლიოში გაიგო რა მოხდა. მერე თუ კიდევ დაამატებ ერთი 10 წუთს არა? გაიგებ ყველა სელებრიტს, ყველა ვარსკვლავს, რა ჭამა, როგორი კაბა იყიდა, ჩანთაშად შეიძლება, ყველაფერს გაიგებთ. წარმოვიდგინეთ, მეგობრებო, რა დრო მოვიდა. დავდივართ ვიღაცის გარდერობში, ვათვალიერებთ როგორი კაბები შეიძინა, ვინ ვის დაშორდა, ვის მე რამდენად გათხოვდა. აი რაშია დღეს სამყარო ჩაძირული. და ამ ყველაფერს სწორად გამიგეთ, შედარებითია, მაგრამ სწორად გამიგეთ, მეგობრებო, გასაგებია რომ ადამიანებს ეს აინტერესებთ. სხვის ცხოვრებაში ქექვა აინტერესებთ. მაგრამ თანაფარდობა არ არის ნორმალური, რომ ქრისტიანებიც კი, რადგან ხომ ვიცით ბოლო-ბოლო, კაცო, რამდენი ვართ ეკლესიაში, ან დაახლოებით ხომ ვიცით, რომ ადამიანებმა ყოველთვის დააბალანსონ ეს ინფორმაციულობა სულიერი საკითხებით, მოისმინონ სიტყვა და სხვებსაც დაეხმარონ ამ სიტყვის მოსმენაში. ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი. არ დაიღალოთ, აქ სწავლება მეტი იქნება ვიდრე ქადაგება დღეს. როგორც ეკლესიისთვის, ასევე თითოეული მორწმუნის ცხოვრებაში. წმინდა წერილში არის 1000-ზე მეტი ადგილი, რომელიც მუსიკას უკავშირდება. აგიკვირდებათ. 1000-ზე მეტი ადგილია ბიბლიაში, რომელიც მუსიკას უკავშირდება. ეხლა გასაგებია ჩვენთვის მუსიკა რას ნიშნავს, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობისთვის, ხო? ეხლა ძველმოდურად რო გამოვშთე, რომ ვიღაცა მუსიკოსი რო თქვა შეიძლება ახალგაზრდებს გაეცინოთ, ეგ სადღა არისო, კაცო, ეხლა სხვები არიან მოდაში, ამიტომ არ ვიტყვი. მაგრამ შეიძლება ახალგაზრდულ ცნობიერებაში, ხო, რაღაცა პოპ ვარსკვლავი, ვიღაცა ცნობილი, ისეთი
მაგრამ ბიბლია ლაპარაკობს დაახლოებით 1000 ადგილზე მუსიკაზე. ორასი მუხლი უშუალოდ არის მოწოდება გალობისკენ. 200 მუხლი. მე ვთქვი რომ თაყვანისცემის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ვიმეორებ ახლა ის რასაც ღმერთი თვითონ აკეთებს აქცენტს, მე მგონია ჩვენც უნდა ვაკეთებდეთ იმაზე აქცენტს. ის რაც ღმერთისთვის ასე მნიშვნელოვანია რომ წმინდა წერილში 1000-მდე ადგილია მუსიკასთან დაკავშირებით და 200 მუხლი უშუალოდ გალობისკენ მოგვიწოდებს. მე ვფიქრობ ჩვენც გვმართებს ამაზე ყურადღების გამახვილება. შეიძლება შენ ახლა მეტყვი არა ძმაო მე არა ვარ წინააღმდეგ გალობის, იგალობეთ რამდენიც გინდა. არა ჩვენ ვლაპარაკობთ ხვის გალობაზე. ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენს თაყვანისცემაზე. თითოეული ჩვენთაგანის თაყვანისცემაზე ვლაპარაკობთ. პირველი მუხლი რომელსაც წავიკითხავთ არის 69 ფსალმუნი 30-31 მუხლები. გალობით შევაქებ ღვთის სახელს და მადლიერებით განვადიდებ. ეს უფრო მოეწონება უფალს ვიდრე ხარი ან რქიანი ან ჩლიქიანი მოზვერი. საოცარი ადგილია. ძვირფასებო ეს დავითმა თქვა იმ დროს როცა არსებობდა ტაძრის მსხვერპლშეწირვის სისტემა. ქრისტიანების ნაწილმა იცის ტაძრის სისტემა როგორი იყო. ყველაფერი იყო აგებული სისხლიან მსხვერპლზე. ყველაფერი მსხვერპლზე იყო აგებული. პატიება მსხვერპლზე იყო დამოკიდებული. რჯული წესებს განსაზღვრავდა, სადაც ძვირფასებო ყველაფრის მსხვერპლი არსებობდა. თუ შესწოდავდი, მსხვერპლი იყო მისატანი, თუ სამადლობელი გინდოდა, მსხვერპლით უნდა მისულიყავი. ყველაფერი მსხვერპლთან იყო დაკავშირებული. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ პატიება იყო მსხვერპლთან დაკავშირებული. მთელი ეს სისხლიანი მსხვერპლები ძვირფასებო და დღესაც ადამიანები ამას მისდევენ სამწუხაროდ, მაგრამ ძველი აღთქმის გადმონაშთი არის და ეს ქრისტიანობა საერთოდ არ უკავშირდება. იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ქრისტემ მოკვდა, ბიბლია ამბობს, ებრაელთა მიმართ წერილი ამბობს, რომ ყოველგვარმა სისხლიანმა მსხვერპლმა დაკარგა აზრი და მნიშვნელობა. და წარმოვიდგინეთ, დავითი ამბობს ფსალმუნში, რომ გალობითო განვადიდებო ღმერთს, რადგან ეს უფრო მოეწონებაო ვიდრე საკლავი, ვიდრე შერჩეული მოზვერი, რაც რჯულით იყო განსაზღვრული. ეს აუცილებლად არის აღსანიშნავი ძვირფასებო, რადგან ახალი აღთქმის მენტალობაში ქრისტიანების ნებისმიერი დენომინაციის ქრისტიანების უმრავლესობა მიცის, რომ მსხვერპლი საჭირო არ არის. ამიტომ ადამიანები კიდეც გაიცინებენ დღეს, როცა ამ ვიღაცა მამალი შესწირა, ვიღაცა მწვარი შესწირა, ბევრი ქრისტიანი ამაზე უბრალოდ იღიმის. მაგრამ ამ რეალობაში ეს რევოლუციური სიტყვა არის. დავითმა თქვა და გამოცხადებით თქვა, ეჭვი არ შეგეპაროთ, რომ ეს უფრო მოეწონება უფალს. ეს უფრო მოსწონს მას. როცა ადამიანები გულიდან ადიდებენ, როცა ადამიანები თაყვანს ცემენ მას. იოანეს 4-ის 23-24 მუხლები. ძალიან ცნობილი კონტექსტია, მიადევნეთ თვალყური. იესო ელაპარაკება ქალბატონს და ისინი დაობენ თაყვანისცემაზე. ეს ქალბატონი ამბობს რაღაც კონკრეტულ ადგილზე, რომ აქ უნდა ვცეთ თაყვანი, თქვენ ამბობთ იქ უნდა ვცეთ თაყვანი. იესომ უთხრა, მოდი ჟამი და უკვე არის. როცა ადამიანები რომელიმე ადგილზე კი არ წავლენ მხოლოდ თაყვანისცემისთვის, ადამიანები თაყვანს ცემენ სულით და ჭეშმარიტებით. და აი ამ ტექსტში მეგობრებო, ჩვენი მთავარი საკვანძო სიტყვა არის ღმერთი ეძებს თავისთვის სულით და ჭეშმარიტების თაყვანისცემს. ეხლა წავიკითხეთ, რომ ეს უფრო ეამება უფალს. ხოლო აგერ ვკითხულობთ, რომ ღმერთი ეძებს. აი წარმოვიდგინეთ ძებნელი ღმერთი. მისი მზერა მუდმივად აქეთ არის ძვირფასებო, მუდმივად ჩვენსკენ არის. და ის ეძებს. ბევრი ადგილი შეგიძლიათ მოძებნოთ საძიებელ სისტემაში ეძებს და იქ ნახავთ ღმერთი ეძებს შუამდგომელს, ღმერთი ეძებს ადამიანს, რომელსაც
რომელსაც როგორ გითხრათ, აი გამოხმაურება ექნება იმ უსამართლობაზე, რაც სამყაროში ხდება. ღმერთი ეძებს ჭურჭელს, მაგრამ აქვე შეგვიძლია წავიკითხოთ, რომ ღმერთი ეძებს სულით და ჭეშმარიტებით თაყვანისცემლებს. ასე რომ დღეს მეგობრებო, ჩვენ შევეხებით ორ ძირითად საკითხს. პირველი ეს არის რა არის თაყვანისცემა და როგორ უნდა ვცეთ თაყვანი უფალს. ხოლო მეორე არის როგორ პასუხობს ღმერთი ჩვენს თაყვანისცემას. ვიმეორებ, პირველ ნაწილში ვისაუბრებთ რა არის ეს თაყვანისცემა. როგორ უნდა ვცეთ ღმერთს თაყვანი. შეიძლება დიდი ხნის მორწმუნეებს ახლა იფიქრონ, რა ვიცი ახლა მე მგონია დროის დაკარგვა არის. იჩქარებთ ძვირფასები. იჩქარებთ. ხოლო მეორე ნაწილში ვისაუბრებთ როგორ პასუხობს ღმერთი ჩვენს თაყვანისცემას. ორივე ეს საკითხი არის უმნიშვნელოვანესი. ბიბლია გვაძლევს წარმოუდგენლად დიდ პალიტრას ძვირფასებო იმ სიტყვებისა, რომელიც ნიშნავს განდიდებას თაყვანისცემას. ჩვენ რომ დღეს აქ ამის ჩამოთვლა დავიწყოთ, ერთი კვირა ვერ დავამთავრებთ. ანუ ჩვენ ვკითხულობთ ჩვენს თარგმანში, ჩვენს ენაზე, ადიდეთ, უგალობეთ, თაყვანი ეცით, მაგრამ იმდენად მდიდარია ძვირფასებო ბიბლია და იმდენად მდიდარია ის ორი ენა, რომელზედაც ძირითადად ბიბლია არის დაწერილი, ძველი და ახალი აღთქმა, თავისი ლექსიკით, რომ უამრავ სიტყვას გვაძლევს სინამდვილეში, უამრავ სიტყვას გვაძლევს, რაც არის აღნიშნული თაყვანისცემის და განდიდების. და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რა არის თაყვანისცემა, ბიბლიაში გადმოცემულ რამდენიმე სიტყვას შევეხებით მხოლოდ, რომელიც გარკვეულ სურათს შექმნის ჩვენთვის და თქვენთვის. ძველ აღთქმაში ძვირფასებო, დაახლოებით 170 ჯერ არის გამოყენებული სიტყვა შაქა. ეს არის ივრითული სიტყვა შაქა, რაც ნიშნავს, ნახეთ რას ნიშნავს. მიწაზე განრთმას, მის წინაშე დაცემას, მოდრეკას და თაყვანისცემის გამოხატვას. აი წარმოვიდგინეთ ძვირფასებო, ჩვენ ვკითხულობთ და წერია რომ ადიდეთ, რადგან ჩვენ არ გვაქვს ასეთი დიდი ლექსიკა. და შესაძლებელია იყოს გამოყენებული სიტყვა შაქა, რომელიც სხვადასხვა კონტექსტში, სხვადასხვა მნიშვნელობით იყოს წარმოდგენილი და მათი მნიშვნელობები ჩვენ თქვით, ეს არის მიწაზე განრთმა, მის წინაშე დაცემა, მოდრეკა, თაყვანისცემის გამოხატვა. ეს ყველა არის მეგობრებო ქმედება, რომლითაც შენ ზემდგომს აღიარებ. ადამიანები ასე მხოლოდ ღმერთის წინაშე არ იქცეოდნენ. ადამიანები ასე შეიძლება ხელისუფალთა წინაშედაც იქცეოდნენ, იყო დრო ეს, ეხლა დღეს მეგობრებო, დღევანდელ ეთიკაში წარმოიდგინეთ ეხლა რომ პრეზიდენტთან გაქვს აუდიენცია და წარმოიდგინეთ. ან რომელიღაცა მინისტრთან გაქვს აუდიენცია და კარები რო გაიღო, დაეცი და წახვედი ხოხვით და დღეს ვიღაცა იქაც კი გიჟად ჩართვლის. მაგრამ იყო ეს დრო, როცა ადამიანები ხელისუფლებს ასე ექცეოდნენ, იმიტომ რომ ისინი ითხოვდნენ ამას ხშირ შემთხვევაში, ეს ერთგვარი პროტოკოლი იყო. მეფეებს კი. შემდეგი სიტყვა, ახალ აღთქმაში არის მეგობრებო, ძველი ისა ბერძნული სიტყვაში არის სიტყვა პროსკინეო. თქვენ ამ სიტყვების დაზეპირება არ გჭირდება ძვირფასები. ჩვენ უბრალოდ აქ ვლაპარაკობთ იმ უამრავ სიტყვაზე, რომელიც სურათს დაგვანახებს თუ სინამდვილეში რა არის ღვთის თვალში თაყვანისცემა და როგორ უნდა ცეთ ღმერთს თაყვანი. სიტყვა პროსკინეო 50 ჯერ გვხვდება ახალ აღთქმაში. და არ გაგიკვირდეთ და რას ნიშნავს? ნახეთ. ეს სიტყვა ნიშნავს ამბორს, ანუ კოცნას, ოღონდ არა ეროტიულ კოცნას. ეს ნიშნავს ამბორს. ასევე მსახურის ან ძაღლის მიერ პატრონის ხელის ლოკვას. და დაფიქრდით, ესე იგი, შეიძლება ტიპიური ბერძნული მცოდნემ წაიკითხოს, შეხვდეს ეს სიტყვა და კონტექსტში ნიშნავდეს ძაღლის მიერ პატრონის ხელის ალოკვას. და ეს სიტყვა ხშირად გამოიყენება სწორედ თაყვანისცემის კონტექსტში ძვირფასებო. ამბორი, როცა ძაღლი, აი პატრონი მას კარგად ექცევა,
ძაღლი მას აი ამ მადლიერების ნიშნად ხელს ულოკავს. და ჰოი საოცრებაო, ბიბლიაში მეგობრებო ვკითხულობთ, ეს სიტყვა არის გამოყენებული. ჩვენ არავინ არ გვეუბნება ვიღაცას ხელი ულოკოთ, მეგობრებო, არა, მაგრამ ეს დამოკიდებულება ღვთის წინაშე, რომ აი ასე არის გამოყენებული, როგორც ამბორი, როგორც აი მსახურის მიერ პატრონის ხელის ლოკვა, ან პატრონის ხელზე ამბორი. შემდეგი სიტყვა არის სიტყვა ჰალაუ. ნიშნავს გამომხატველობას. ეს სიტყვა ნიშნავს აი გამომხატველობას, როცა რაღაცას გამოხატავს ადამიანი. ასევე ნიშნავს ქადილს, როცა იქადის ადამიანი. ნიშნავს ყიჟინით დღესასწაულს. და ასევე არის ერთ-ერთი განმარტება ახსენო ღმერთი გრძნობით და ენთუზიაზმით. გამომხატველობა ძვირფასებო არის იგივე სანახაობა. ამას ბევრი მტკიცება არ ჭირდება. გამომხატველობა სანახაობა არის. ფაქტიურად ჩვენი განდიდება არის ერთგვარი სანახაობა. აი რატომ ხდება მეგობრებო ევანგელურ ეკლესიებში ეს ნაწილი? შეიძლება ბევრი ბრკოლდებოდეს ამის გამო, შეიძლება ბევრს არ ესმოდეს ეს კულტურული შოკი იყოს ვიღაცისთვის, გულწრფელად. მაგრამ შეიძლება ჩვენ ეს არც კი ვიცოდით, რასაც ახლა ვეხებით, მაგრამ ამიტომ ჩამოყალიბდა მეგობრებო ევანგელურ ეკლესიებში ეს პრაქტიკა და ეს კულტურა, რომ სწორედ ღვთის სიტყვაში არის გადმოცემული ეს ჭეშმარიტება განდიდების და თაყვანისცემის შესახებ. ჩვენ ევანგელურ ეკლესიებს დიახაც უნდა გქონდეს პრეტენზია, რომ ღვთის სიტყვას მიუყვებით. ღვთის სიტყვის ერთ ნაწილს კი არ მიუყვებით და ვაღიარებთ. ჩვენ ხომ ჩვენს განაცხადში გვაქვს, ჩვენ სამში გვიწერია, რომ ჩვენთვის ავტორიტეტია ბიბლია. ჩვენ ხომ ასე გვჯერა და ასე ვასწავლით, რომ მთელი წერილი არის ღვთივსულიერი. და ჩვენთვის უწინარეს და უპირველეს ავტორიტეტს წმინდა წერილი წარმოადგენს და არა სხვა რამე, არა ტრადიცია მათ შორის. ტრადიციას თავისი ადგილი აქვს, გადმოცემას თავისი ადგილი აქვს. წმინდა მამებს თავისი ადგილი აქვს, თავისი ადგილი ბუნებრივია, მაგრამ სწორედ ამაშია ძვირფასებო ევანგელური ეკლესიების, როგორ გითხრათ, უპირატესობა ჩემი აზრით, რომ ჩვენთვის ავტორიტეტს წარმოადგენს წმინდა წერილი. და იცით, განდიდება და თაყვანისცემა მეგობრებო ეს ერთგვარი სანახაობა არის და ამაში ცუდი არაფერი არ არის. ამაში დასაგმობი არაფერი არ არის. როგორ წავიკითხეთ, აი ეს ფურცელი აქვე მედება, მე აი აქვე უნდა დავდო, რომ თვალი გადავავლოთ ხანდახან ხშირად, ნახეთ, გამომხატველობას, ყიჟინით დღესასწაულს. რომ ღმერთი უნდა ახსენო გზნობით, ემოციით. აი წარმოვიდგინეთ, ლაპარაკობთ, ღმერთი დიდია, ღმერთი საოცარია, საკვირველია, მე ძვირფასებო, მე ვინც მიცნობს. კიდევ ვიმეორებ, მე ვარ ბალანსის და წონასწორობის მომხრე. მაგრამ ხედაქვა რო ვიყო ამ დროს ლაპარაკობ. ღმერთი სიყვარულია. ღმერთი დიდებულია. ღმერთი საოცარია. მე ხმის ტემბრზე არ ვლაპარაკობ ხოლო, თუმცა აქ ისიც წავიკითხეთ, რომ ნიშნავს შეძახილს, ხმამაღალ ყიჟინას. და ჩვენ მეგობრებო, იმდენ მუხლებს წავიკითხავთ, სადაც წარმოდგენაც კი არ გქონდა და რომ ეს სიტყვებია სწორედ გამოყენებული. ამიტომ დიახ, ეს არის გამომხატველობა, ეს არის ერთგვარი სანახაობაც, მაგრამ ეს არ არის თეატრალური სანახაობა. ამიტომ ვაშენებთ მეგობრებო ჩვენ ქებადიდების მსახურებას. ეს არ არის ჩვენი მაქსიმუმი, რაც აქ ჩანს დღეს. ჩვენ არა ვართ სრულყოფილები ძვირფასებო. და შეიძლება ვერც ვერასდროს გავხდეთ სრულყოფილები. ჩვენი მუსიკაც შეიძლება არ იყოს დღესდღეობით სრულყოფილი ან ჩვენი შესრულებაც. მაგრამ ეკლესიას ეს უნდა ესმოდეს, ხვდებით? ჩვენ ამით მეგობრებო ერთ რამე სტილზე კი არ ვაკეთებთ, რომ ჩქარი სიმღერა არის. არა მეგობრებო, კიდევ ვიმეორებ, ყველა ამ სიტყვას როცა თავს უყრით, ეს გვაძლევს იმ პალიტრას, იმ სურათს გვაძლევს, თუ როგორია თაყვანისცემა, თუ როგორია განდიდება სინამდვილეში და თუ კი ღმერთის სიტყვა ბიბლიური მუხლები გვეუბნებიან, რომ გამომხატველობითია ის, შეძახილი, ყიჟინა, გამარჯვების მოძახილი, ქადილია საჭირო, მაშინ მისი ემოციური გამოხატვაც რატომ არ უნდა ხდებოდეს?
რომ ბევრჯერ ყოფილა ამაზე კამათი, რა საჭირო ამდენი ემოცია? მე შორს ვარ ხელოვნური ემოციისგან. იმიტომ რომ თუ ღმერთს რამე არ მოსწონს, მათ შორის ხელოვნური ემოციაც არ მოსწონს. თუ არ გიხარია და ვითომ გიხარია, თუ არ ტირი ხარ და ვითომ ტირი ხარ. კი ბატონო, ჩვენ გვინახავს ეს ეკლესიებში და მათ შორის ჩვენთანაც ალბათ ხელოვნური ემოცია იყო წლები, როცა თითქოს და ქარიზმატული მოძრაობამ ვითომ ასე დაბრალდათ მათ, რომ ქარიზმატებმა დაიწყეს ეს ყველაფერი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ვირფასებო? რა მნიშვნელობა აქვს ვინ ხარ? ბაპტისტი ხარ, ქარიზმატი ხარ, ადვენტისტი ხარ თუ ვინ ხარ? ბიბლია ლაპარაკობს ყველასთვის ერთი და იგივეს. რომ ეს არის გამომხატველობითი და უნდა ისწავლო შენი ემოციის გამოხატვა. თუ შენი ემოცია განდიდების დროს, თაყვანისცემის დროს ცრემლი მოდის, იტირე უფლის წინაშე. თუ შენი ემოცია, იცით, იმ დღეს მოწმობა წავიკითხე, ერთი ჩვენი დაიკო წერდა დიდდება უფალს, ღმერთის საოცარია, როგორ არ უნდა გქონდეს ამ დროს ემოცია მითხარი, როგორ არ უნდა შესძახო ყიჟინით უფალს, ჩვენი დაიკო თია წერდა როხვაძე, რომ დიდება ღმერთს, წავიდა უკვალოდ გაქ რა ადენომა. რა ის სურდოა? და თუნდაც სურდო იყოს. ვარჯიში უნდა ამას, როგორ შემოუკრატაში, აბა გვასწავლეთ. მეგობრებო, არ მინდა მოვლენებს გავასწრო, მაგრამ შეიძლება ხანდახან ვიღაცის თვალში შეშლილად გამოჩნდე. და არა მე ახლა რაზე ვლაპარაკობ, ვიღაცის თვალში, აი, იმიტომ კი რა შენ იქცევი შეშლილივით, მაგრამ ზოგს ვერ წარმოუდგენია, როგორ ეკლესიაში ტაში, როგორ ეკლესიაში ეს რაღაცა მუსიკალური ინსტრუმენტები? და ჩვენ ამით მეგობრებო, იმას კი არ ვამბობთ, რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული, უბრალოდ ბიბლია ლაპარაკობს. იყიჟინე, იდღესასწაულე შენი უფლით. ხოლო როცა ღვთის სახელს ახსენებ, ნუ იქნები უგრძნობი და ნუ იქნები ხე. მთელი გრძნობით და ენთუზიაზმით ილაპარაკე მის დიდებაზე. ფსალმუნი 159 მეორე მუხლი. 159 მეორე მუხლი. ადიდეთ უფალი, ახალი სიმღერა უმღერეთ უფალს. მისი ქება წმინდათა კრებულშია. იხაროს ისრაელმა თავისი შემომქმედით. იზეიმონ სიონის ძენმა თავისი მეფით. ხო ძლიერი სიტყვებია. აი აქ სიტყვა იხარონ ნიშნავს ციბრუტივით ტრიალს. და მოვლენებს, არ გამომდის რომ არ გავასწრო, მეგობრებო, გახსოვთ დავითმა რო იცეკვა ერთხელ. და ზუსტად ეს სიტყვა არის იქაც გამოყენებული. ძლიერად ცეკვავდა, ციბრუტივით ტრიალებდა ეს კაცი. თორე მას რომ კლასიკური ის აჭარული შეესრულებინა, ან რაღაცა, ახლა აჭარულიც ისეთი ელემენტებით არის, ემოციური ელემენტებით, მეეჭვება რომ ცოლს ეთქვა როგორ იქცეოდიო. სიტყვა იხარეთ, ქართულად იხარეთ, მაგრამ აი ამ მრავალფეროვნების გამო რაც გააჩნია იურიც, რაც გააჩნია ბერძნულ ენას შემოძვირფასებო, არის სიტყვა, რომელიც ციბრუტივით ტრიალს, ფაქტურად ღმერთი მოუწოდებს, რომ თქვენი სიხარულის დროს, თუ თქვენი სიხარული დიდია, იტრიალე ციბრუტივით. გამოხატე. ნუ გახდები უგრძნობი. განა ნორმალური არ არის ძვირფასებო, როცა ვიღაცის მიმართ მადლიერი ხარ, არ გამოხატავთ ამას. და პირიქით შეგიბრუნებთ ახლა ამას, როცა ვიღაცეები მადლიერებას ცალყბად გამოხატავენ. მოგწონთ? ეხლა ნუ დამიწყებთ რელიგიურობანას, არა მე არ ველი მის მადლობას, შეიძლება არ ელი ბატონო. შეიძლება არ გინდა, შეიძლება თავისუფალი ხარ, შეიძლება ქრისტიანი ხარ და ეს სიტყვა იცი რომ ნუ ელოდები მისგან ახლა რომ უხლებს ჩაგივარდება, მაგრამ რაღაცა რომ მნიშვნელოვანი გაუკეთე. და სხვათა შორის მახსენდება ჩვენს ბიბლიოთეკაში არის ეს ძალიან კარგი წიგნი. იყავით ქრისტიანი, ოღონდ ბიბლიური ვის გახსოვთ ეს ვოლდემარ სარდაჩუკის წიგნი. იქ ერთი ასეთი თხრობა არის, რომ ერთი კაცი რომელიც სახარებას უზიარებდა სხვებს არ უსმენდა, ერთი ყვირო და ღმერთი არ არსებობს რაღაცა და ამ კაცმა მოუყვა ერთი ასეთი ისტორია, აი ჩათვალეო რომ ვიღაცა იხჩობა და აი უკვე გასაქანი აღარა აქვს და შენ გადახტიო, უხერხულად დაეციო, დაზიანდიო, ძლივს ამოიყვანეო, ლამის დაიხჩვეო და რო ამოიყვანეო დაღლიდაქანცულმა, ამ კაცმაო ჩამოიბერტყაო ტანსაცმელიო და წავიდა, არც მოგაქცია ყურადღებაო. როგორი არის ასეთი კაციო და მან უპასუხა აღშფოთებულმა, ნამდვილი ღორიაო. ესეუნება შენ ხარ ზუსტად ასეთი კაცი. ის რაც ღმერთმა შენთვის გააკეთა და შენ ამბობ არ არსებობს ღმერთი და ასე შემდეგ.
აი ამ პათოსიდან გეუნებით, მეგობრებო, დაუშვათ რომ კარგად გაწვრთნილი ქრისტიანები ვართ, არ გვაინტერესებს ხვისი მადლობა, მაგრამ ცალყბად რო იტყვის ვიღაცა მოგწონს. ამიტომ ეს ბუნებრივია ყველგან. როცა გინდა, როცა მადლიერი ხარ, როცა ღვთის დიდება ნახე შენ ცხოვრებაში, როცა ღმერთმა ბევრი რამ გააკეთა შენ ცხოვრებაში, მას უნდა რომ გამოხატო ეს. ეს სიტყვები ამას გვასწავლის, მეგობრებო, ეს ადამიანური სიტყვები კი არ არის. ეს ქებადიდების ლიდერის სიტყვები კი არ არის, ეს არის ღვთის სიტყვა. ეს არის სულიწმინდისგან მიერ შთაგონებული სიტყვა, რომელიც ბიბლიაში ჩაიწერა. და ღმერთს სურს ვიყოთ გამომხატველები. შეგიძლია თქვა ამენ? მე კიდევ ერთი სიტყვა ეს არის შაბა. რაც ნიშნავს ბრძანებას. შეძახილს, მაღალ ტონზე საუბარს. მე ჩემს მაღალ ტონზე საუბარს არ ვამართლებ ახლა ამით. ეს სხვა კონტექსტია. სიტყვა შაბა ნიშნავს რაც გვხვდება ბიბლიაში, განდიდება თაყვანისცემის კონტექსტებში. ნიშნავს ბრძანებას, შეძახილს, მაღალ ტონზე საუბარს, დიდების მიგებას და გამარჯვებით გამოწვეული სიხარულის მოძახილს. ყველა ეს სიტყვა არის თუ არა გამომხატველი? გამომხატველია. როგორ უნდა გამარჯვებით გამოწვეული გზნობა როგორ უნდა გამოხატო თუ? აბა როგორ? ფსალმონი 117:1 ადიდეთ უფალი ერნო ყოველნო ქება უგალობეთ მას ხალხნო ყოველნო. აი აქ არის სიტყვა შაბა გამოყენებული. აი აქ არის ბრძანებითი ფორმა მიცემული. ნახეთ მეგობრებო, ხალხნო ყოველნო, ერნო ყოველნო. ღმერთს უნდა რომ ყოველი ადამიანი ეს რჩევა არ არის მეგობრებო. ჩვენ ვთქვით რომ ამ სიტყვის ერთგვარი მნიშვნელობა არის ბრძანება, შეძახილი, მაღალ ტონზე თქმა. და აი ამ ფსალმონში არის პირდაპირ გამოყენებული ეს სიტყვა შაბა. და თელ ყველა ჩვენთაგან ისვალდებულება არის ეს. თორე ბიბლია წავიკითხეთ, ხალხნო ყოველნო, ერნო ყოველნო. ადიდეთ უფალი, თაყვანიეცით მას. ასე რომ ეს არ არის რჩევა ჩემო ძვირფასებო. ეს არის ბრძანება ჩვენთვის. ეს არის მცნება ჩვენთვის. ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი. მე ღმერთმა დამიფაროს აქ ვიღაცები დავთვალო ახლა კანდიდების დროს ვინ გალობს და ვინ არ გალობს. მაგრამ ააშენეთ ეს კულტურა თქვენში, ააშენეთ ეს დისციპლინა თქვენში. ნუ გცხვენია, ნუ ხარ შებორკილი. განთავისუფლდი ამ შებორკილობისგან. უგალობე ღმერთს. უგალობე სხვებთან ერთად, უგალობე მარტო. ეს ყველაფერი არ არის, ეს მხოლოდ პატარა ნაწილია. დანიელის მეორე თავის 23 მუხლი ძვირფასებო. გაქებ და გადიდებ შენ, ჩემი მამების ღმერთს, რომელმაც სიბრძნე და ძლიერება მომეცი. და ახლა ისიც მაუწყე, რაც გთხოვე, ვინაიდან გაგვიმხილე მეფის საქმე. ნახეთ მეგობრებო, დანიელი ამ ლოცვას აღავლენს მას შემდეგ, როცა გამოცხადებას იღებს მეფის სიზმრის შესახებ. და მისი საპასუხო რეაქცია არის მისი განდიდება. დანიელი ნახეთ, როგორი განდიდებული გახდა ამ ამბის მერე, ხო იცით? მაგრამ ღმერთს მადლობა, რომ ღმერთი არ გვიმალავს ამ დეტალებს. ძალიან ბევრი ადამიანი მოირგებდა ამ შექებას. მიიღებდა ამ დიდებას. მაგრამ დანიელის საჯარო ლოცვა არის ჩაწერილი წერილში და ის ამბობს უფალო, მე შენ გადიდებ. მე შენ გმადლობ ამისთვის, რომ მომეცი ეს გაგება. ამით რას გვეუბნება ბიბლია? ჩვენი საპასუხო რეაქცია ძვირფასებო უნდა იყოს ყოველთვის განდიდება, თაყვანისცემა, მადლიერება იმ გამომხატველი ფორმებით, რაზედაც უკვე ვისაუბრეთ. ამენ. ფსალმონი 47:1 შემოჰკარით ტაში ერნო ყოველნო, შეხიზინეთ ღმერთს მხიარული შეძახილებით. ფსალმონი 159:3 განადიდეთ მისი სახელი ცეკვით, დაფით, ქნარზე სიმღერით. მე ვიცი რომ ეს ბევრისთვის უცხო არ არის. მე ვიცი რომ ბევრისთვის ეს მეგობრებო პირველად საკითხული მუხლები არ არის, მაგრამ მთელ ამ კონტექსტ იმიტომ ვაერთებთ რომ სურათი უნდა გამოვკვეთოთ. თუ რა თაყვანისცემა უნდა გქონდეს როგორც ეკლესიას, თუ როგორი განდიდება გვინდა ავაშენოთ როგორც ეკლესია. და ასევე თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა ინდივიდმა თავის ცხოვრებაში
როგორ უნდა სცეს თაყვანი უფალს და ჩვენ ამას სწავლობთ არა ჩვენგან, არა რაღაცა ტრადიციით, არამედ უშუალოდ სიტყვიდან, უშუალოდ ბიბლიიდან. ფსალმუნი 150, 3-დან 5 მუხლის ჩათვლით, ადიდეთ იქ ბუკის ცემით, ადიდეთ იქ ჩანგით და ქნარით, ადიდეთ იქ დაირითა და ცეკვით, ადიდეთ იქ სიმებითა და სტვირით, ადიდეთ იქ ტკბილხმოვანი წინწილებით, ადიდეთ იქ მაღალხმოვანი წინწილებით. ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო მსმენელებო, რომლებიც ამ ქადაგებას თვალყურს ადევნებთ სოციალური ქსელით. ეს არის მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვცდილობთ მრავალფეროვნებას ჩვენს განდიდებაში, ჩვენს თაყვანისცემაში. კი ვიცი, რომ ბევრისთვის ეს შოკია, როგორ, მაგრამ ბიბლია ლაპარაკობს, სიტყვა ლაპარაკობს ამას. მეორე სამუელის 16:14, აი დავითის ამბავთან მივედით. მთელი ძალით ცეკვავდა დავითი უფლის წინაშე და სელის ეფოდით იყო შემოსილი. არ ვიცი დაკვირვებული იყავით თუ არა, სელის ეფოდს მღვდლები იცვავდნენ, მეგობრებო. სამღვდლო შესამოსელი იყო. და მისი ასეთი ქმედება სამღვდლო შესამოსელით ორმაგად ცუდად გამოჩენადი იყო. და სწორედ აქ არის ის სიტყვა გამოყენებული, რომ ის ძლიერ ცეკვავდა, როგორც უკვე წავიკითხეთ. ძლიერ ცეკვავდა, ციბრუტივით ტრიალებდა. და როცა ახლა ჩვენ ერთი მუხლი წავიკითხეთ, მაგრამ თუ კი ამ ისტორიას მეგობრებო სახში თვალს გადაავლებთ, ვინ გაბედავდა სხვა ალბათ თუ არა ცოლი. ცოლებს არ ვაკნინებ. ცოლებს უდიდესი მადლობა ეკუთვნით. აი ჩემი მეუღლე აქ არ არის და მე მადლობას საჯაროთაც ვეუბნები მას და ეხლაც ვეუბნები. ალავინ ალბათ ისეთ შენიშვნებს არ მომცემს ხოლმე როგორც ჩემი მეუღლე. სიყვარულით. მაგრამ ეს ქალი სხვანაირად მოიქცა. ის იყო ერთადერთი, ვინც გაბედა და თავის თავზე აიღო რა, იცით მეგობრებო, მისი ეს სიხარული. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ეხლა ჩვენთვის ქრისტიანებისთვის აქ რა იყო დასაძრახი. მაგრამ იქ რაღაცა, მოდი ასე ვთქვათ, რაღაცა კლიშეები არსებობდა, რაღაცა სტერეოტიპები არსებობდა. ხოლო დავითი გამოცხადების მქონეა. დავით სულიწმინდა უცხადებს, მეგობრებო, ამიტომ იწერება დავითის ხელით უამრავ. იცით, მკვლევარებმა დათვალეს, დავითს 66 თავი მიეძღვნა ბიბლიაში. და ეს ვინმეს კი არ ვაკნინებ ამით, მაგრამ კარგად მომისმინეთ. აბრაამს 12. ამით იმას კი არ ვამბობ, რომ დავითი მეტია და აბრაამი ნაკლები, არა ძვირფასებო, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია ღვთის თვალში ეს, რასაც ახლა ვლაპარაკობთ. დავით 66 თავი ეძღვნება ბიბლიაში. რატომ მკითხულობთ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ თავისუფლად შევძლოთ გამოხატვა ღმერთის წინაშე. ჩვენი გრძნობის გამოხატვა, ჩვენი მადლიერების გამოხატვა. და ამ ქალბატონმა ძალიან დიდი საყვედური უთხრა და ჩვენ ვიცით მეგობრებო, რომ უფალს არ მოეწონა. დავითს არ დაუწყევლია ეს ქალბატონი. უფალს არ მოეწონა. და უშვილო დარჩა, ეს არ იყო მანამდის უშვილო, იქ ითქვა რომ მაშვილი აღარ შეეძინებოდა. ჩვენი განდიდება ღვთისადმი რა მეთოდითაც არ უნდა იყოს, თავისუფლად უნდა იყოს გამოხატული. რადგან ღვთის თაყვანისცემელი, ჩემო მეგობრებო, სინამდვილეში ყოველთვის უნდა გამოეხმაუროს ღმერთს. შეიძლება თუ არა ჭარბობდეს ემოცია. დაეჭარბობდეს ემოცია. ჩვენ უნდა ვასწავლოთ, რომ არ არის საჭირო ხელოვნური, არ არის საჭირო გამოგონება, არ არის საჭირო მიმბაძველობა. გამოხატე ის, რასაც სული განიცდის და რასაც გული გრძნობს. და ახლა მეორე საკითხი და დავამთავრებთ თავის დროზე. ანუ პირველი საკითხი ეს იყო, რა არის თაყვანისცემა და როგორ უნდა ვცეთ თაყვანი, ხოლო მეორე საკითხი არის, რა არის ღმერთის პასუხი ჩვენს მიერ აღნელინ განდიდებაზე და თაყვანისცემაზე. ფსალმუნის 22 თავის მესამე მუხლი. შენ კი წმინდაო, მკვიდრობ ისრაელის ხოტბათა შორის. ბევრჯერ წაგიკითხავთ ალბათ ვიღაცებს ეს მუხლი, მაგრამ არ ვიცი როგორ იფიქრეთ. შენ კი წმინდაო, მკვიდრობ
ისრაელის ხოტბათა შორის. ხოტბა ეს განდიდება არის. და წერილი ამბობს, რომ ღმერთი მკვიდრობს იქ, სადაც განდიდება არის. იქ, სადაც თაყვანისცემა არის. ღმერთს უყვარს განდიდება. როდესაც მისი ერი, მისი შვილები, მისი ეკლესია ხოტბას შეასხავს. ამიტომ იქ მკვიდრობს. ნახეთ, მე არ ვიგონებ ამას, ბიბლია ამბობს, იქ მკვიდრობს. ეხლა რას ქვია რომ მკვიდრობს? მოვა და ჩამოჯდება თავისთვის სადღაცა წყნარად, ალბათ, ხო? თავდაბლად ჩამოჯდება იქ სადღაც, არც კი შეგვამჩნევინებს. მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ მკვიდრობს, რომ ღმერთი იქ მოდის თავისი მეფობით, თავისი ტახტით, თავისი ძალაუფლებით. ამიტომ არის ხშირად, რომ ქებადიდების და თაყვანისცემის მსახურებებზე ადამიანები იკურნებიან ყოველგვარი ხელდადების გარეშე, ყოველგვარი ხელდასმის გარეშე. ეს მუხლი ამას ამბობს, რომ ის მკვიდრობს იქ, სადაც ხოტბას ასხავენ, მას მოსწონს ეს, მას უყვარს ეს. შეგიძლია თქვა დიდება უფალს. ეს ადგილი მისთვის იცით როგორია ძვირფასებო, როგორც თევზისთვის წყალი, როგორც ირემისთვის აბებინებული მინდორი. ასე განიცდის ღმერთი თავს, ასე გრძნობს, როცა მისი ერის ხოტბაში ცხოვრობს, არა მის წუწუნში, არა მის ტირილში. გაიხსენეთ ბიბლიიდან რა ხდებოდა? გაიხსენეთ მეგობრებო. იყო პერიოდები, როცა ისრაელი ადიდებდა, მაგრამ იყო პერიოდები, როცა ისინი ერთხმად სინქრონში მოთქვავდნენ და ტიროდნენ. ეხმარებოდა ტირილი და მოთქმა? უბედურებისთვის ხდიდნენ თავიდან ცხოვრებას. და დღეს ვლაპარაკობთ შედეგზე, ანუ ღმერთს რა პასუხი აქვს ამ ყველაფერზე. და პირველი წავიკითხეთ, რომ ის იქ მკვიდრობს, სადაც ხოტბას ასხავენ მას. ის მოდის თავისი სამეფოთ, ის მოდის თავისი მეფობით, ის მოდის თავისი ტახტით, ის სადღაცა კი არ შემოიპარება, მეგობრებო. ის მოდის ისე, რომ მტერი იქიდან დაახვევს უბრალოდ, მაპატიეთ ამ გამოთქმას. მტერი კუდამოძუებული წავა და ეს ყველაფერი არ არის, კიდევ უფრო ძლიერ მუხლებს წავიკითხავთ. ამიტომ თუ შენ ცხოვრებაში სიძნელეებია, საუკეთესო დროა ღმერთის განდიდებისთვის. ადამიანები პირიქით ვიქცევით. მეგობრებო, შემოვიტანოთ ეს ეკლესიაში, გთხოვთ. მიიღე დღეს ეს სწავლება. თუ ჩემს ცხოვრებაში სიძნელეა, ჩემთვის დამახასიათებელია კვნესა, უკმაყოფილება, ჩვენი სახე იცვლება, ჩვენი ემოცია იცვლება, მაგრამ ეს არ არის ბიბლიური. ეს არ არის ის, რასაც ღმერთი გვასწავლის. ღმერთი გვეუბნება, თუ ჩემს ცხოვრებაში სიძნელეა, ეს არის საუკეთესო დრო, მისი განდიდება დავიწყო, მისი თაყვანისცემა დავიწყო. იმიტომ რომ მოვა ღმერთი თავისი მეფობით, თავისი ტახტით იმ სიძნელეში და ყველა მტერი წავა. ესაიას 42 თავი. სულ ცოტაც მოითმინეთ, ესაიას 42 თავი, 10-13 მუხლები. უმღერეთ უფალს ახალი სიმღერა. ხოტბა შეასხით მას ქვეყნის კიდეებიდან. ვინც ზღვაში ნაოსნობ და ყველა ვინც მასშია, კუნძულებო და მათზე მცხოვრებნო, თურმე მარტო დავითი არ უმღერის უფალს. ხმა აიმაღლოს უდაბნომ და მისმა ქალაქებმა, დაბა სოფლებმა, სადაც კედარი მკვიდრობს, ხმამაღლა იგალობონ. იყიჟინონ თათამწვერვალებიდან, დიდება მიაგონ უფალს და მის ქება აუწყონ ზღვისპირეთში. და მე-13 მუხლი არის აქ საკვანძო, ყველა მიაქციეთ იქ ყურადღება. ნახეთ რა მოყვება შედეგად, როცა ადამიანები ადიდებენ, ნახეთ რა წავიკითხეთ. კუნძულებმა, თებმა, ყველა მადიდოს უფალი, უგალობონ მას და რას ვკითხულობთ? მებრძოლივით გამოვა უფალი. მოშურნეობით აღივსება. როგორც მეომარი დაიგრგვინებს, დიახ, ყიჟინას დასცემს თავის მტრებს და გაიმარჯვებს მათზე. ო, ჰალელუია, დიდება უფალს. აი როგორ პასუხობს ღმერთი მისი ხალხის განდიდებას. აი წარმოვიდგინეთ ღმერთთან ომი. რამდენმა ისრაელის მტერმა გამოცადა თავის თავზე ძვირფასებო, ვინც ბიბლიას კითხულობ. ალბათ ურდუებთან შემაჯობდა. აი მე მახსენდება ძვირფასებო, ქვები რომ ცვიოდა სეტყვასავით ციდან და რომ ადგურდებოდნენ ისრაელის მტრები. იბადება კითხვა რატომ? წუწუნს მოხვა? ტირილს მოხვა? ჰალელუია. მებრძოლივით გამოვა უფალი, მოდი გაიმეორე. მე და შენ შეგვიძლია გამოწვევა გავუკეთოთ უფალს. გესმით? მოდი გამოიწვიე უფალი. მე ვიცი რომ გჭირდება ძალიან შენ ის. მე მჯერა რომ ჩვენ ყველას გჭირდება ის. და თუ გინდა რომ მებრძოლი ღმერთი ნახო,
შენს დასახმარებლად მოსული მოშურნეობით სავსე. გამოიწვია ის განდიდებით, გამოიწვია ის თაყვანისცემით. არა წუწუნით, არა დტვინვით, არა უკმაყოფილებით. ფსალმუნი 159, 5 და 9 მუხლების ჩათვლით. იმხიარულონ ღვთისმოსავებმა, ღირსებით სიხარულით იყიჟინონ თავიანთ სარეცლებზე. ეს სიტყვები ხო გვხვდება ტყურში, იმხიარულონ, იყიჟინონ, სარეცელზეც კიო. ეხლა მეუღლეს ნუ გადმოაგდებ შიშით საწოლიდან. გააფრთხილე მაინც, როცა ყიჟინა გინდა დასცე. ღვთის განდიდება იყოს მის ხორხში და ორლესული მახვილი მათ ხელში. გაიხსენეთ რა არის ორლესული მახვილი ახალი აღთქმის თანახმად. ეს სიტყვა არის, სიტყვის აღიარება ჩვენ საგალობლებში სიტყვას ვაღიარებთ. ჩვენი საგალობლები რაზეა დაფუძნებული? ჩვენ კი არ ვრეპავთ აქ, ჩვენ საგალობლებში ღვთის სიტყვას ვაღიარებთ, მეგობრებო. და ნახეთ რას ამბობს წერილი, მათ ხორხში და მათ ხელში ეს როგორც ორლესული მახვილი. რათა შური იძიონ წარმართებზე დასაჯონ ტომები, ბორკილებით შეკრან მათი მეფენი და მათი დიდებულნი რკინის ხუნდებით, აღუსრულონ მათი დაწერილი სამართალი, ეს პატივი მის წმინდანებს ეკუთვნით. აქეთ უფალი. სიტყვა რომელსაც გამოვყოფთ არის ეს პატივი მის წმინდანებს ეკუთვნით. რა პატივი? მეორე მუხს დააკვირდით. შეკრანო. ბორკილებით შეკრანო. მეგობრებო, იქ თუ თქვენ მთავრებს კითხულობთ, მოდი ცოტა ახლა გადმოვიდეთ ახალ აღთქმაში. ჩვენი ბრძოლა ვის წინააღმდეგ არის? ჰაერში გაბატონებული სულების წინააღმდეგ. აი მთავრობანი და ხელმწიფებანი, მთავრობას კი არ ნიშნავს ამ ქვეყნიერებაზე. ეს არის იერარქების სულიერი სამყაროსი და პავლემ გვასწავლა, რომ მათ წინააღმდეგ ვიბრძოლოთ, ხოლო აქ წერია ეს პატივი, რომ მათ ბორკილები დაადონ, მის წმინდანებს ეკუთვნით. მაგრამ როდის, როგორც წავიკითხეთ, როცა ხიარულობთ, როცა ვადიდებთ, როცა ვყიჟინებთ, გამარჯვების საგალობლებს ვგალობთ, მაშინ გვაქვს ეს პატივი ჩვენ, მეგობრებო. მაშინ, როდესაც ღმერთის დიდებას გავმართავთ, ეკლესია იქნება სახლი თუ სხვა ადგილი, მეგობრებო, მტერი შეეცდება და გვაბრკოლოს. არ გეგონოთ ეს ესე მარტივად გამოვა ყოველთვის ყველაფერი. წუხარება და ნაღველი შემოგიტევს, აზრები მოფრინდება, რა გემღერება, შენ უნდა ტიროდე ახლა. დავითის უკვირდათ ადამიანებს, დავითს გახსოვთ, ჩვილი გარდაეცვალა. ეს დიდი საშინელება იყო მაშინაც და ეხლაც. ეს კაცი ლოცულობდა და მარხულობდა, რომ არ მომკვდარიყო ეს პატარა. მაგრამ როცა გარდაიცვალა, ბევრის და გასაკვირად გლოვა კი არ დაიწყო. მე გლოვის წინააღმდეგი არა ვარ, მეგობრებო. ჩვენ ვიცით ბიბლიაში გლოვის ტრადიცია და კულტურა. აბრაამი იგლოვეს მაგალითად და დიდხანს 70 დღე იგლოვეს თუ არ მეშლება. მაგრამ ჩვენთვის, მეგობრებო, აი ნახეთ, ღმერთის მოიმედე ხალხისთვის. გაიხსენეთ წერილით, პავლე ეუნეოდა მკვდრების შესახებ. პავლე ეუნეოდა არ ინაღვლოთ განსვენებულთა შესახებ. მათი განშორების ტკივილი ჩვენ გვტანჯავს, მეგობრებო, გასაგებია, მაგრამ არ ინაღვლოთ განსვენებულთა შესახებ. ფაქტურად ამით პავლემ უთხრა, რომ ის მათი ხვედრი, დიდებული ხვედრია. თუ ისინი უფალში განისვენებენ, არ იდარდოთ განსვენებულთა შესახებ. ასე რომ დავითი ადგა, დაიბანაო, ზეთი იწყო და ცხოვრება გააგრძელა. ასე რომ ბოლო მუხლებს წავიკითხავთ. მეორე ნეშტა მეოცე თავი. აქ მე ამას არ წავიკითხავ, დიდი მონაკვეთია. დამავალეთ ძვირფასებო, მე მუხლებს მოგცევთ უბრალოდ. ეს არის ისტორია, მეორე ნეშტა მეოცე თავი, იოშაფატის ისტორია. ბიბლიის მკითხველებმა იციან იოშაფატმა რა გააკეთა, უზარმაზარი არმია მიადგა ისრაელს. და იცით ქრისტიანულ წრეებში მე დღეს ჩემთვის ბევრი რამე აღმოჩენა არის, როცა ქადაგებისთვის ვემზადები, ბევრი რამის აღმოჩენას მიკეთებს ხოლმე უფალი და მე ასე მეგონა, რომ ღმერთმა უთხრა, რომ მას მგალობლები დაეყენებია წინ. და დაკვირვებით რომ წავიკითხე კონტექსტი, ღმერთს არ უთქვამს, რომ ჯარის წინ მგალობლები დაეყენებიან. ბიბლიაში ვკითხულობთ, რომ ხალხს მოეთათბირა. მანამდე ღმერთმა უთხრა, რომ ეს ომი იყო მისი და არა ხალხის. გადაავლეთ ამ თავს თავი თვალი, გთხოვთ გეხვეწებით მეოცე თავს. ღმერთი ეუბნება, რომ მე დღეს შენ მოგცევ გამარჯვებას,
რადგან ეს ომი ჩემია და არა შენი. ჩვენი ომი სინამდვილეში ღმერთის ომია და არა ჩვენი. შეგიძლია გაიმეორო, ჩემი ომი ღმერთის ომია. ამიტომ წეხან წავიკითხეთ, ის გამოვა მეომარივით. მეგობრებო, დავაბრუნოთ ბიბლიური ღმერთი ჩვენს ცხოვრებაში. დავაბრუნოთ ბიბლიური ღმერთი ეკლესიაში. რეალურად ვირწმუნოთ ამის. ადამიანებს ეს სჭირდებათ, ჩვენი ფილოსოფია კი არა. ეს სჭირდება დღეს სამყაროს. ასეთ ღმერთს ეხადაგება სჭირდებათ, ასეთი ღმერთის სარდგენა სჭირდებათ, რომელიც არის მებრძოლი, მეომარი. დააყენა ომში მიმავალი ჯარისწინ გალობლები და როგორც კი გუნდმა დაიწყო ღვთის განდიდება, ღმერთმა სწრაფადვე გაანადგურა მტერი. შეგიძლია დარწმუნდეთ, წაიკითხოთ, დიდი კონტექსტია, უბრალოდ დრო აღარა. და თვითონ ანუ ღმერთს არ უთქვავს. ეს იყო მათი საპასუხო რეაქცია, ისინი ღმერთის სიტყვას მიენდნენ და წინასწარ დაიწყეს ზეიმი. გესმით ეს რა არის? ძვირფასებო, თქვენ ცხოვრებაში თუ არის ღმერთის სიტყვა, რომელიც ჯერ არ აღსრულებულა. აბა რწმენა რა არის? ასე არ ვასწავლით ხომ? რწმენა არის დაიჯერო უხილავი. მერე დაიჯერე უხილავი. დაიჯერე სიტყვა, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში არის წარმოთქმული ღმერთისგან წინასწარმეტყველებით და წინასწარ იზეიმე. ჯერ არ გამოჩენილია, მაგრამ წინასწარ იზეიმე, წინასწარ მადლიერი იყავი. და ერთ საპირისპირო ისტორიას შეგახსენებთ, ეს არის დაწერილი იმ ძვირფას წიგნში, პასტორი მაილს სვინის ძვირფას წიგნში, შემეცნების საგანძური, სათაური აქვს ასეთი: სწორი სიმღერა არასწორ ადგილას. იმღერეს ებრაელებმა, მაგრამ სად იმღერეს? გახსოვთ, როცა ბარაკის და დებორას დროს ომი მოიგეს. მანამდე უწუნებდნენ, ტიროდნენ, მაგრამ სწორი სიმღერა იმღერეს, მაგრამ უпростоრად მაპატიეთ, როცა ზღვა გადალახეს, მაპატიეთ. ზღვა რომ გადალახეს. აქეთ ყვიროდნენ, სად მოგვიყვანე, ეს რა გააკეთე? და როცა გადალახეს ზღვა, როცა ნახეს მტერი განადგურებული, აიღეს, დაირები და იგალობეს. მეგობრებო, მე არ ვამბობ, რომ ეს ცუდია, მაგრამ ეს არის სწორი სიმღერა, მაგრამ უკვე არასწორ ადგილას. მაგრამ ჩვენ როგორც აქ წავიკითხეთ, როგორც იოშაფატმა გააკეთა, ენდო რა ღმერთის სიტყვას, ჩაეჭიდა რა ღმერთის აღთქმას, რომელიც ჯერ არ იყო აღსრულებული, დაიწყო მისი განდიდება, დაიწყო მისი მადლიერება, დაიწყო მისი თაყვანისცემა. ეს ყველაფერი გამომხატველი იყო, გალობლები მიუძღოდნენ წინ და ღმერთმა უპასუხა ამას. ჩვენ ვლაპარაკობთ რაზე? ღმერთი როგორ პასუხობს თაყვანისცემას და განდიდებას. ფსალმუნი 77:5-6 და განადიდონ ხალხებმა ღმერთი და გადიდონ ხალხებმა ღმერთო და ყველა ხალხმა გადიდო შენ. მეგობრებო, ფინიშზე გავედით, ასე რომ და გადიდონ ხალხებმა ღმერთო და ყველა ხალხმა გადიდოს შენ, მიწა გვაძლევს თავის ნაყოფს და გვაკურთხოს ღმერთმა ჩვენმა. მეგობრებო, ნახეთ როგორ ჟღერს ეს მეორე ნაწილი მუხლისა ინგლისურ ვერსიაში. მე უბრალოდ დამავიწყდა ბიჭებისთვის, რომ იმეცა. მე-6 მუხლის ინგლისური ვერსია არის ასეთი. მე თვითონაც გადავამოწმე. ამის შემდეგ მიწა მოგცემს ნაყოფს და ღმერთი, ჩვენი ღმერთი გვაკურთხებს ჩვენ. ნახეთ, პირველი მუხლი ხო იწერება, ხო წერია ასე: და გადიდონ ხალხებმა და ყველა ხალხმა გადიდო შენ. და აი იქ მეორე მე-6 მუხლის ადგილზე ეხა ჩასვით ასეთი: ამის შემდეგ, როცა შენი ხალხი გადიდებს, მიწა მოგცემს ნაყოფს და ღმერთი, ჩვენი ღმერთი გვაკურთხებსო ჩვენ. აი რა შედეგებს იძლევა, მეგობრებო, როცა ჩვენ ღმერთს ვადიდებთ და ვეთაყვანებით. ნაყოფიერებაზე და კურთხევაზე არის ლაბარაკი. რატომ გვინდა რომ ჩვენ აქ შევქმნათ, მეგობრებო, კულტურა ეკლესიაში თაყვანისცემის და განდიდების? იმიტომ რომ ამას მოაქვს ნაყოფიერება. ამას მოაქვს ზრდა და გაფართოება. ჯერა ამის აბსოლუტურად გეუბნებით. ამიტომ ჩაიწერე, მოინიშნე, დაიხსომე, რადგან ეს არის ჭეშმარიტება, ადამიანები თუ ეკლესიები, რომელიც ღმერთს ადიდებენ და თაყვანსცემენ, აუცილებლად გაიზრდებიან. აუცილებლად წარმატებებს მიაღწევენ. საქმე მოციქულთა 16, 23, 26. საქმე მოციქულთა 16, 23, 26. იმედია გახსენდებათ ეხლა რას ვიტყვით ამ ბოლოს. ეს არის
პავლეს და სილას ისტორია. პავლეს და სილას ისტორია, თქვენის ნებართვით უკან მივიხედავ. ეს მხოლოდ ნაწილი ამოვიღეთ ჩვენ. ძალიან ცუდად მოექცნენ. წარგზავნილები მისიაში არიან, ქადაგებენ ენთუზიაზმით. აი როგორ ექცევიან ადამიანები. 23 მხოლოდ პატარა ნაწილია. მანამდე მთელი სასამართლო მოუწყვეს, კინაღამ შუაზე გაგლიჯეს, მაგრამ მე კარგად ჯოხების ცემეს, ასე წერია. მრავალი წყლული მიაყენეს ჯოხებით, წინამოხში წერია ჯოხებით ცემეს. გაიაზრეთ ახლა ჯოხები კეტებით ცემა. მრავალი წყლული მიაყენეს, საპყრობილეში ჩაყარეს და უბრძანეს ზედამხედველს ფხიზლად ედარაჯათ. შემდეგ მოხსე გადადი თუ შეიძლება ბიჭებო, ნახეთ ახლა რას ვკითხულობთ. ასეთი ბრძანება რომ მიიღო ზედამხედველმა საკანში შეყარა ისინი და ფეხებზე დაადო ხუნდები. მარტო ის კი არა რომ საკანში დაამწყვრია, ნუ თუ ძველი ის თუ გინახავთ ფილმები, ფეხები დახუნდული, მოძრაობა შეუძლებელი და მე რა ხდება. შუაღამისას პავლე და სილა ლოცულობდნენ და უგალობდნენ ღმერთს. პატიმრები კი ყურს უგდებდნენ. ეხლა იქ ვიღაცა რომ ყოფილიყო, ესეთი პრაგმატულად მოაზროვნე, იფიქრებდა გიჟები არის. მოდი გულწრფელად ვილაპარაკოთ ხალხ. ეს არ გეგონოთ თქვენ გეგუთის დაწესებულება. რომ არა მათი ბერძნული წარმომავლობა და უпростоრად რომ არა ღვთისდიდებული ჩარევა, მაგრამ შეიძლება ვიღაცას აი ბერძნულ წარმომავლობაში ეპოვა გამოსავალი. თქვენ რა გონიათ ამ დროს ადამიანებს ესე ქონდათ შანსი რომ მაგარი ადვოკატები დაექირავებინათ და იმაში სტრასბურგში წაეღოთ საქმეები, აქ ვინც არ უნდა იყოს, აქ რომ დამთავრდება რამდენიმე ინსტანციის სასამართლო, სტრასბურგში მივიდიო, ყველა იძახის, ყველა იძახის რომ სტრასბურგში მიდის. რა უნდა მაგას კაცო, იყიდე ერთი ბილეთი და ჩადი. მაგრამ აქ სხვა სურათია. ამ დროს რა ეგალობება. მაგრამ ეს არის გამოცხადების მქონე კაცი. მან იცის თაყვანისცემის ძალა. მან იცის გარემოების მიუხედავად. ის იცნობს ღმერთს, რომ ის მებრძოლი ღმერთია. მან იცის, რომ ის მოშურნე ღმერთია, მაგრამ ის მოდის ხოტბათა შორის. ის არ მოდის წუწუნის დროს, ის არ მოდის კივილწივილის დროს. და მან დაიწყეს გალობა და პატიმრები ყურს უგდებდნენ. და შემდეგ მოხში ნახეთ რა წერია ძვირფასები. საოცრება. უესრა დიდი მიწისძვრა მოხდა. ეხლა მიწისძვრა მოხდა იმ დღეს და არ ვიცი რა დმანიში ვინ ლოცულობდა ამ დროს მიიღო და შებორკილი, მაგრამ ძვირფასებო მიიღეთ სიტყვა, გთხოვთ. ეს ზღაპარი არ არის. ორი კაცი სადღაცა ბნელკუნჭულში ლოცულობს. და ეს არ არის შემთხვევითი მიწისძვრა. ბევრი შემთხვევითი მიწისძვრა ვიცი ჩვენ, მაგრამ ეს არ არის შემთხვევითი მიწისძვრა. როდის იყო მიწისძვრის დროს ბორკილები იხსნებოდა თავისით. ყველა სიტყვას აქვს აქ უდიდესი მნიშვნელობა და ძალა. ბორკილები სხვამ კი არ შეხსნა. ეს იყო ზებუნებრივი გამოვლინება ძვირფასებო. ღმერთი ჩამოვიდა იმ საკანში. შეირყა ყველაფერი, გაიგო ყველამ და ბორკილები დაცვიდა ყველა პატიმრს. ყველას დაცვიდა ბორკილები. გაიღო საპყრობილის კარები და თუ ამ ისტორიას კითხულობთ და წაგიკითხავთ მეგობრებო, რომ გაიგო საპყრობილის უფროსმა რაც მოხდა, თავის მოკლა უნდოდა. იმიტომ კი არა რომ ის ნერვოზი ჰქონდა, იმიტომ რომ მას უზარმაზარი პასუხისმგებლობა ეკისრებოდა პატიმრების გაქცევის გამო, ამიტომ ამჯობინა თავი მოეკლა, ვიდრე რომაული მართლმსაჯულების ქვეშ მიეღო მკაცრი სასჯელი. მაგრამ პავლემ უთხრა, არაფერი ავნო თავს, აქ ვართ ყველანი. და იცით საოცრება რა ხდება ამ კაცმა, დაარღვია ყველა პროტოკოლი. თუ თავს იმის გამო იკლავდა რომ პატიმრები წავიდოდნენ, თუ იმას გაუგებდნენ რომ ეს ხალხი სახში წაიყვანა ბიძაშვილებივით და მამიდაშვილებივით, ყველა წყლული მობალა მაგრად გაუმასტინძდა, აჭამა, კვება, მაგრამ აქ კი არ დამთავრებულა, მთელი ხალხი შეკრიბა, მთელი მისი ოჯახი იყო დახსნილი და იქვე მონათლა პავლემ. ხედავთ რა შეუძლია მეგობრებო თაყვანისცემას და განდიდება. ნუ მიიღებთ ამას რაღაც მურიკ ქადაგებას გთხოვთ. მოდი დავაბრუნოთ ბიბლიური ღმერთი ჩვენ ცხოვრებაში. მოდი დავაბრუნოთ ბიბლიური ღმერთი ეკლესიაში. მოდი ყველა ჩვენი ლხინის თუ გაჭირვების დროს ავიღოთ ეს პრინციპი მეგობრებო, გავხდეთ თაყვანისმცემლები. ჩავეჭიდოთ მის სიტყვას, მის აღთქმას და წინასწარ დავიწყოთ ზეიმი, წინასწარ დავიწყოთ მადლიერების გამოხატვა წინასწარ, იმიტომ რომ ყველაფერი რაც დაგვპირდა ღმერთმა გზაშია, მოდის და ვიზეიმოთ წინასწარ. ჩავეჭიდოთ ჩვენ აღთქმებს. და ბოლო ფრაზები. ფსალმუნის 50 10-11 მუხლებში წერია.
რადგან ჩემია ტყის ყოველი ცხოველი პირ უტყვი 1000 მთაზე ჩემთვის ცნობილია მთის ყველა ფრინველი და მინდვრის ყველა ცხოველი მე მეკუთვნის და ეხლა მე მკითხავ რა შუაშია დასკვნას ვაკეთებ და ვამთავრებთ ასევე ფსალმონის 24:1 აქ აღარ გაშუქდება წერია რომ უფლისაა დედამიწა და სავსება მისი მთელი დედამიწა ყველაფერი ღმერთის არის და მეგობრებო იცით მაგრამ არის რაღაც რაც მას ავტომატურად არ ეკუთვნის ეს არის შენი თაყვანისცემა ჩვენ გვაქვს მეგობრებო რაღაც რაც შეგვიძლია ღმერთს მივცეთ ეს არის ჩვენი თაყვანისცემა ესმით ყველაფერი მისია მაგრამ შენი თაყვანისცემა მანამ არის შენი და არ გახდება მისი სანამ არ ადგები და თაყვანისცემას არ დაიწყებ სანამ ის განდიდებას არ დაიწყებ ეხლა ბუნებრივია გუნდი მოვა კარგად იმღერებენ მაგრამ თაყვანისცემის ლიდერს არ შეუძლია შენი თაყვანისცემის უფლისთვის მიტანა